Рогасалма биткоин уроб стесут и вся информация гамуша басахалам бепс Мариам Шула и Гагацнопт. Картулиот неба ориета социалист са парламенту арчевна бистуис шекмул политику и партия биск севис кодекс уорц деба. Амише сахеб са парламенту умровле собис лидерма маму камдина радзем картулиот небис опиши гамартул брифинг за ганац хада. Мисит митагнишнули документы мтел ригнишнул уэн принцип эпса да гире буле беб ситуалисти небс. Маму камдина радзе хвела оппозицию ур партия сма утодебс ксевис кодекс ши асахули хвела пункт из реалура чесрулег баузрун уокон. Тависупали Сакартоло, новат орули инициативит гамодисрат Сакартоло шин мечайео биз даргиз реабилитацииса да мис ганутаребас гулисмобс. Партеис лидермак Ахаку Калас ганцхадабит Тависупалма Сакартолом компаниат гибулис чайсен уко гаапорма шетанхмеба ромелиц куэкнис мтал территориазе картули чайс дистрибуциас уахуэс момовалши дайцэбс. Чуэн сазогадоебас мовут одобт мхари даучирон эровнули продукциис ганутаребас да картули нацарми шейдзинон ганцхадак Ахаку Калам. Кармус датсуиса да соплис меурнеоби самминистрос датсули территория биса агентос мир сатаплиаши ахали экосаганманецлебло билики моэцхо. 8 километриани билики мартеви сапехмавалуа маркиребулия да мис гасру дамонтажебулия саинформацио дапеби. Лашчобиса шесадзлебелия мдинаре рионса да хуамлис мтис уломезеси пейзажебит клоба. Специалурад моцобили панорамули гадасахедидан. Сатаплиаши ахали туристули инфраструктурис мосацобад асия тасларамде инвестиция ганхорци. Сакартвелос мтавробис уцкапаташориси сакоординацио сабчос мир мигебули гадацкотелебис шесабамисад ковид 19-ის გავრცელების превенцииса да мокалакета активური мониторингис мизнит ахматис муниципалитетში სოფალ მატანთან შინაგან საქმეთა სამინისტროს დანაყოფების ორგანიზებით პოლიციის სპეციალური ინფრასტრუქტურა მოეწყო და საკონტროლო პუნქტები ამოქმედა. შინაგან საქმეთა სამინისტროს საგანგებო სიტუაციების მართვის სამსახურის თანამშრომლებმა სოფალ მატანის შესასვლელთან და გასასვლელთან საველე კარვები ააწყვეს. Контроль пунктов за коронавирусом гарцала без превенции гонизеба без мониторинга полициям уцхват режим ши укладается. Коронавирус из Гарцеля без превенции сада мокалакет активный мониторинг измизнит. Ахметис муниципалитет из Сопел Матантан, полиции са контроль пункте биамок медада инфраструктура моецко. Касули гамиден са контроль пункте за коронавирус из Гарцеля без превенции гонизеба без мониторинга уцхват режим ши дауицкат. Сопел Матан сада Ахметис муниципалитет из Соплепши шесть лагамос ларис гудеба, тарце стебам кацри са карантино цесеби. Тумсам нишнелования ром хвела пери даймурчилос сазугадебру джамтелобис пероши мокмед цесебс. Катар мухтес коронавирусис масштабури гавцелеба. Демилтай комигранта да сарсебот арабит узрунул описа агентос директори Бесарион Симонишнули шида катли сахамцепорц унебулис муадгиле амирен Кристес Сияшултан эртад хурвалети шавшуабиз каралетиса да верхеобиз дасахлабабшим цхороб Демилеб шахта. Сагентос директор майдзулабит гада адгилебули оджахабиз сацхоробели пиробеби адгилзе мойна хуада мати проблемеби моисминя. Рашан Тховаши дая кондебареба Сакартолос мокалаке карантинис гавла Сакартолоши шемосуисас. Карантинис авалдебулуа Сакартолос мокалаке бисатуиз да Еврокавширис им куэкнебис мокалаке бисатуиз ромолтанет сахамцепо сазгвари гарк оули даткмит ихснеба. Сакартолос мокалаке бишем Тховаши карантинис харджебс парав сахамцепо холу Еврокавширис куэкнебис мокалаке бишем Тховаши тава дисини. Аэропорти дан састумроши транспортиреба сузрунул оп сахамцепо. Перевалдебулуа им опебоде Сакарантине сивцеши сазгвойс куатиден ура дгиз ганмавлобаши. Сакарантине састумроз датаобис цин пирсултат деба ПСР клева састумроз датаобамде ПСР клева савалдебулуа. Сакартвелоши коронавирусис 165 ახალი შემთხვევა გამოვლინდა და ინფიცირების შემთხვევათა რაოდენობა 2392 გახდა. ინფექციური საავადმყოფოს კლინიკური დირექტორის მარინა ეზგბაიას განცხადებით კორონავირუსის 165 ახალი შემთხვევიდან დადასტურებული შემთხვევის კონტაქტი არის 81, იმპორტირებული 4. აჭარა ბათუმი 109, გურია ოზურგეთი 4, თბილისი 17, იმერეთი ქუთაისი 4, კახეთი გურჯაანი 6, მცხეთა მთიანეთი მცხეთა 1, სამეგრელო და ზემო სვანეთი ზუგდიდი 9, ქვემო ქართლი გარდაბანი 9, შიდა ქართლი გორი 6 შემთხვევა. ყველაზე ბევრი 109 შემთხვევა არის აჭარაში, რომელიც საყურადღებოა და ძალიან დიდი სამუშაოები მიმდინარეობს. მარინა ეზუგბაიას განცხადებით ქვეყანაში კორონავირუსის ინფიცირებული 5 კრიტიკულად მძიმე და 30 მძიმე პაციენტი მკურნალობს. როგორც მარინა ეზუგბაიამ ჟურნალისტებს განუცხადა, ბოლო 24 საათში კორონავირუსისგან მხოლოდ 1 პაციენტი განიკურნა.
Эзугбайям კიდევ ერთხელ მოუწოდა მოსახლეობას რეკომენდაციების დაცვისაკენ. Религии საკითხთა სახელმწიფო სააგენტო კათოლიკეებს ლათინ კათოლიკეთა კავკასიის სამოციქულო ადმინისტრაციასა და მრევლს ჯვართამაღლებას ულოცავს. Ამის შესახებ ინფორმაციას რელიგიის სააგენტო არცელებს. Ფეხბურთელ გიორგი შაქარაშვილის საქმეზე დაკავებული ძიუდოისტის გიგა ტატიაშვილის ადვოკატი გიორგი ყეფშიძე მისი დაცვის ქვეშ მყოფის მიმართ სისხლის სამართლებრივი დევნის შეწყვეტას მოითხოვს. Როგორც მცხეთის რაიონულ სასამართლოში პროცესის დაწყებამდე ჟურნალისტებს ყეფშიძემ განუცხადა ის ტატიაშვილის გირაოს სანაცვლოდ გათავისუფლებას არ მოითხოვს. Ის მისი დაცვის ქვეშ მყოფის აღკვეთის ღონისძიების გარეშე დატოვებას მოითხოვს. Ცნობისთვის გიგა ტატიაშვილს ჯგუფური ძალადობის ორგანიზებასა და მასში მონაწილეობას ეწილებიან. Ახლა კი გაგაცნობთ უცხოეთის სიახლეებს. Სომხეთის სკოლებში დღეიდან სასწავლო პროცესი განახლდა. Ამის შესახებ ინფორმაციას ადგილობრივი მედია არცელებს. Მათივე ინფორმაციით დღეს სკოლები პირველ კლასელებისთვის გაიხსნა, ახვალიდან კი სწავლას დანარჩენი კლასის მოსწავლეებიც განაახლებენ. გაკვეთილების დაწყებამდე მოსწავლეები თერმოსკრინინგს გადიან და ხელებს დეზინფექციო ხსნარით იმუშავებენ. გარდა ამისა, მთავრობის მიერ გამოცემული გაიდლაინების მიხედვით სკოლების მოსწავლეებისა და მასწავლებლების პირბადეების წარება ევალებათ. Ის ხდება სკოლის შენობაში შემდეგ მოსწავლეების გადაადგილება, ასევე ახლო კონტაქტები. Ნეპალის ორ სოფელში ძლიერი წვიმის შედეგად გამოწვეულმა მეწყერმა 12 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. Ამის შესახებ ინფორმაციას ალ ჯაზირა ავრცელებს. Გამოცემის ცნობით ამ დროისთვის დაკარგულად 21 ადამიანი ითვლება. განსაკუთრებით სოფელი ბაჰრაბისე დაზარალდა, სადაც სტიქიამ 10-ზე მეტი სახლი გაანადგურა. სოფელში ოფიციალური მონაცემებით დაღუპულია 10 და დაკარგულია 21 ადამიანი. გარდა ამისა, 2 ადამიანი იმსხვერპლა მეწყერს ქვეყნის ჩრდილო-დასავლეთის მდებარე სოფელ ბაგლუნგში. ისრაელის სამკვირიან საყოველთაო კარანტინს აწესებს, რომელიც ძალაში ებრაულ ახალ წელს პარასკევიდან შედის. ამის შესახებ ინფორმაციას BBC ავრცელებს. გარდა ამისა, არასამთავრობო ოფისებსა და ბიზნესებს შეუძლიათ კარანტინის პერიოდში ღია დარჩნენ, თუმცა მომხმარებლების მიღების უფლება არ ექნებათ. ცნობისთვის, ბოლო მონაცემებით ისრაელში კორონავირუსის 153,000-ზე მეტი შემთხვევაა დადასტურებული, აქედან 1,108 ადამიანი დაღუპულია. Თამართალ დამცველებმა მინსკში გამართული საპროტესტო აქციის დროს 4-ზე მეტი ადამიანი დააკავეს. ამის შესახებ ინფორმაციას ევრონიუსი ბელარუსის შინაგან საქმეთა სამინისტროზე დაყრდნობით ავრცელებს. შინაგან საქმეთა სამინისტროს ცნობით საპროტესტო აქციები მინსკის გარდა ქვეყნის 16 ქალაქში გაიმართა, მათ შორის ბრესტშიც, სადაც პოლიციამ რამდენიმე 1000 დემონსტრანტის წინააღმდეგ წყლის ჭავლი გამოიყენა. Америкის დასავლეთ სანაპიროზე გავრცელებულ ტყის ხანძარს სულ მცირე 35 ადამიანის სიცოცხლე მსხვერპლა. ამის შესახებ ინფორმაციას USA Today ავრცელებს. გამოცემის ცნობით აგვისტოს დასაწყისიდან 24 ადამიანი კალიფორნიაში დაიღუპა, 10 ორეგონში, 1 კი ვაშინგტონში. არ არის გამორიცხული, რომ მსხვერპლის რიცხვი კიდევ უფრო გაიზარდოს, რადგან არიან დაკარგულებიც. სტიქიას 30,000-ზე მეტი მეხანძრე ებრძვის. ევაკუაციის განკარგულება ცესკლის 26 კერის ახლოს მცხოვრებ მოსახლეობისთვისაა გაცემული. ცნობისათვის, ამერიკის 12 შტატში რამდენიმე კვირაა ცეცხლის 10-ზე მეტ კერას ებრძვიან. ვითარება ყველაზე მწვავეა კალიფორნიაში, ორეგონსა და ვაშინგტონის შტატებში. ჯერჯერობით უცნობია, რამდენი საცხოვრებელი სახლი გაანადგურა ხანძარმა. Австралиის ქალაქ მელბურნში კორონავირუსის გამო გადაწესებული შეზღუდვების წინააღმდეგ გამართულ აქციაზე სამართალდამცავებმა 74 პირი დააკავეს. ამის შესახებ ინფორმაციას BBC ავრცელებს. გამოცემის ცნობით, არასანქცირებულ საპროტესტო აქციაზე 250-მდე ადამიანი შეიკრიბა, რომლებიც კორონავირუსის გამო დაწესებულ კარანტინის რეჟიმსა და შინ დარჩენის განკარგულებას აპროტესტებდნენ. ადგილობრივი სამართალდამცავების ინფორმაციით, აქციის მონაწილეთა ნაწილი აგრესიული და პოლიციელების მიმართ ძალადობას იჩენდა. Топлеши было 24 часа коронавирусის 37930 ახალი შემთხვევა დადასტურდა, რაც რეკორდულად მაღალი დღიური მაჩვენებელია პანდემიის დაწყების დროიდან. ამის შესახებ ინფორმაციას ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაცია ავრცელებს. ორგანიზაციის ცნობით, მსოფლიოში გასული დღეღამის განმავლობაში COVID-19-ის კიდევ 5537 ადამიანის სიცოცხლე ემსხვერპლა. დაღუპულთა რიცხვმა საერთო ჯამში 917417-ს მიაღწია. შემთხვევების ყველაზე მეტი
რაოდენობა 94362 ახალი შემთხვევა ინდოეთში გამოვლინდა. ამერიკაში 45523, ბრაზილიაში კი 43718. დღეისათვის ეს გახლავთ ჩემს ხელთ არსებული ბოლო ინფორმაცია. მედროებით გემშვიდობებით, ნახვამდის.